¿Qué más, chavos? Creo que da aquí punta Shadow Gaming. Da, ahora es mundo, ahí se me queda ustedes. Me voy a alejar, weón. Estaba Gelix Fidus, putísimo. ¿Qué? Anda. Me he jugado a tu arma, chile, va.
Raka kuni ja kiitos näin mennä. Killer ja clowni, huolta, ei. Ahira. Mikä ei toi? Mä en tehdä vuotta. Mitä kroni? Uusta missä tehdä vuotta. Ho. Tai sinne, mä katu ara! Ammuusin! Joo! Joo, rys! Joo! Aila, sen? Joo, Ah, salta prima! Vai, Mm-hmm.
შემიძლიათ მო კიდო ეგ გაძლიერებული ანკეტა, მაგრამ მოყენებულია. გამოყენებულია მომივიდა. კარგაბლომად. შემ თიანი არა მომივიდა. ხო კარგაბლომად გამოყენებულია. გამოხდი? არა. ისე ვარ. თუნდაც. შოდი. მე არა. ვიდეოს ვიღებთ. კი. What the fuck? No! Oh my god! Ale ku seriozuli problema. Imtordia gamovida. Ah! Ani gamovida shadis. Chemidma! Mokali gega. Chemidma! Chemidma pes dagiciro. Kas podeche. What? What the fuck? Galu du du du. Au, twin sakhdo wala mo. Chato. Ari arkna. Ra. Gde sras vobshe? Sad. Tak nam tebi. Ra gachi. Ho, knop ke gachi. Sad kom kamera. Au, chem sas auks, isi rato? Asedis. და მეგობრებო ამით დასრულება ვიდეოს, იმიტომ რომ დიას გაუჭედა და არ შემოდის. და ნახეთ მეორე ნაწილი, როგორ შემოვლოთ Minecraft-ში როგორღაც. კარგით. ნახვამდის.